სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. 19 იანვარს ძველი სტილით მართვადიდებული ქრისტიანული სამყარო აღნიშნავს ერთ-ერთ 12 საუფლო დღესასწაულთაგანს. დღესასწაულს ნათლისღებას და უფლის განცხადებას უწოდებენ. უფლის იესო ქრისტეს ნათლისღების დღესასწაულით ადამიანს ენიჭება მაგალითი, თუ რა უნდა გააკეთოს პირველ რიგში, თუ იგი უფალს შეუდგება, ანუ უნდა ნათელი იყოს. ნათლისღების დღესასწაულს ასევე ღვთის განცხადება ეწოდება, რადგანაც ნათლისღებისას განცხადდა ყოვლა წმინდა სამება: მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა. ღვთის შეწევნით დღეს დეკანოზი არჩილმინდიაშვილი წმინდა მოციქულთა პეტრესა და პავლეს სახელობის ტაძრის წინამძღვარი გვიქადაგებს ამ დღესასწაულის შესახებ. სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. პირველ ყოვლისა ყველას გილოცავთ მართლმადიდებელ ქრისტიანებთა ნათლისღების დღესასწაულს და ამასთან დავსვენ რომ არსებობს სამი რიგი დღესასწაულებისა: მცირე, დიდი და საუფლო. ამ უკანასკნელ ანუ საუფლო დღესასწაულთა რიგს განეკუთვნება აწინდელი დღესასწაულის ნათლისღებისა, რომელსაც სხვაგვარად ეწოდება ღვთის განცხადება. რა მიზეზისთვის? იმის გამო, რომ მაცხოვრის ნათლისღების შამს მდინარე იორდანეში პირველად განცხადდა, რომ ერთ ჭეშმარიტი ღმერთი სამებით იდიდების: მამაი და ძეი და სული წმინდაი. მოდით ეს კითხვას დავსვათ, რატომ სწორედ წყალში აღესრულა ნათლისღება უფლისაჩვენისა იესო ქრისტესი. მანამდე გრიგოლ ღვთისმეტყველთან ერთად დავსვენდით, რომ არის რა თვითკმარი ღმერთი, უფალი ჩვენი იესო ქრისტე, მას არაფერი საჭიროება არ ჰქონდა გარედან რაიმე შემტკიცებისა, რაიმეს მიღებისა, არამედ მან შეუდარებლად უფრო მეტი გადასცა წყალს და აკურთხა წყალი, როგორც ასეთი, წყაროსთვალნი და უსწრული წყალთანი და ამით დაადგინა ნათლისღების საიდუმლოება, რომელიც არის მის წმინდა მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიაში ერთ-ერთი უდიდესი საიდუმლოება, უფრო მეტიც ეს არის დასაბამი ყველა საეკლესიო საიდუმლოებისა, ხოლო განსრულება და გვირგვინი ყველა ამ საიდუმლოების გახლავთ წმინდა ევქარისტია, ანუ ზიარება. სხვათა შორის, როდესაც უფალი ჩვენი ჯვარს აწვეს და ლონგიროს ასისთავმა დასამოწმებლად იმაში, რომ გამუტევა სული უფალმა, მარჯვენით კერძო, როგორც იოანესაგან სახარებაში ვკითხულობთ, აწვერა ნახვარი და როგორც ამოწმებს ეს მახარებელი, გარდა მოხდა მისი გვერდისაგან სისხლი და წყალი. წმინდა მამათა განმარტებით, წყალი განასახიერებს ნათლისღების საიდუმლოებას, ხოლო სისხლი წმინდა ზიარებას. დაარსა რა უფალმა ღმერთმა თავის ხსნელ ვნებებში ერთი წმინდა საკოლთაო სამოციქულო ეკლესია, რომელსაც სრულ აღსარებლობებისაგან და სრულწმენათაგან, სარწმუნოებათაგან განსასხვავებლად წმინდა და ღმერთშემოცილმა მამებმა უწოდეს მართლმადიდებელი ეკლესია, უფალმა ღმერთმა დაასხა თავის წმინდა ეკლესიაში 7 საეკლესიო საიდუმლოების, სხვადასხვა რიტუალები, ღვთისმსახურებათა მარხვანი, ლოცვანი და ესე შემდეგ. და ერთ-ერთ ამაღლებულ ქადაგებაში მკაფიოდ გვითხრა: მე ვარ გზა, ცხოვრება და ჭეშმარიტება, მე ვარ კარი სამოთხისა. უბრალოდ სამოთხეს სხვა კარი არ გააჩნია, სხვა გზა არ არსებობს ღვთიურ მარადიურ ნეტარ სასუფეველში მიყვანებელი. მას მოდით ესე იგი მოვისაუბროთ შესახებ იმისა, რატომ სწორედ წყალში მოხდა მაცხოვრის ნათლისღება. მოდი აქვე დავაზუსტოთ, რომ არა უფალმა იყო ნათელი, არამედ მან გადასცა ნათელი, როგორც უკვე ვთქვით შესავალში გრიგოლ ღვთისმეტყველის მიხედვით. გავიხსენოთ წმინდა წერილის ბიბლიის პირველი სიტყვები. რა არის იქ ნათქვამი? დასაბამსა დააბადა ღმერთმა ცაი და ქვეყანაი, ხოლო ქვეყანა იგი იყო უხილავ და განუმზადებელ და ბნელი ზედა უსწრუთა და სული ღვთისა იქცეოდა ზედა წყალსა. მას მოდი კითხვა დავსვათ. წყლის შექმნას მოსე წინასწარმეტყველი არ ახსენებს, არამედ მხოლოდ ცისა და ქვეყანისა. მაშასადამე, როდესაც ეს წინასწარმეტყველი გვეზრახება და გვეუბნება, რომ შექმნა ცანი და ქვეყანა, ქვეყანაში მოიაზრება მათ შორის და პირველ ყოვლისა წყლის სტიქია.
მერმე უფალმა როგორც გახსოვთ შესაქმის ჟამს უბრძანა წყალს რომ დაეხია უკან და გამოშთა ხმელი და შექმნა ცალი და უწოდა მას სამყარო წყლისაგან განსხვავებით წყალი მყარი არ არის თხევადია ხოლო ეს კი ცალი არის მყარი მაგრამ როგორც ფსალმში კარგად არის პოეტური ენით დავით წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი მაგ სამყარო დაკიდა შორის წყლისა და წყლისა მასადამე მოწეს მერმე და მერმე ქმნის ესე ვთქვათ ქვეყანას უბრძანებს აღმოაცენებს სპარვილს სცენარებს ანუ ქმნის ფლორას ხოლო მეოთხე დღეს ზღვებს უბრძანებს რომ აღმოაცენოს სიცოცხლე სამშვინველით წყალში მცურავნი ფრინველნი ცათაშინა ფრინვალენი და ქვეყანას ასე და მხეცნი ესე იგი ფაუნას ქმნის ამით მასადამე წყალს უბრძანა და მას შორის დააკიდა სამყარო წყლიდან აღმოაცენა პირველი სიცოცხლე სამშვინველის ხოლო რაც შეეხება ადამიანს მოგეხსენებათ რომ შესაქმის მეექვსე დღეს შექმნა განსაკუთრებულად ადამიანი თიხისაგან მიწისა მოსილა და შთაბერა სული შემდეგაც ესე იგი აი რას ამბობს წყლის შესახებ ერთ-ერთი დიდი წმინდა მამა მდელმოწამე იპოლიტე რომაელი თუ რა არის წყალი და რა მნიშვნელობა აქვს ადამიანისათვის და საერთოდ სამყაროში რომელი ნიჭია ეგოდეთ აუცილებელი როგორც წყალი კითხულობს წმინდა იპოლიტე წყლით ყოველივე განიბანება შეგახსენებთ რომ ძველ აღთქმაშიც არსებობდა გამბანვის რიტუალი რომელიც ერთგვარად ესე წინასახე იყო ქრისტიანული ნათლისღებისა ესა თუ ის შემთხვევები იყო ცოდვის და სიმძიმილის ცოდვის განხილული და ამისთან მიხედვით დაწესებული იყო წყალში გამბანვა გარკვეული წესით რაც მოსეს მიერ მოსაუფალმა ღმერთმა რჩეული ერისხლებს ისრაელიანებს მას წყლით ყოველივე განიბანება ასევე საზრდოობს და მოირწვის წყალი არ წყნებს მიწას წარმოშობს სვარმებს განაპოხებს ვას თავთავის სიმწიფეში მოხავს ყურძენში სიმწარეს განაქარვებს არბილებს ზეთისხილის ნაკობს ატკბობს პალმას ამფობს ვარს ფერებით ფარავს იას ასაზრდოებს შროშას საერთოდ ძველი მამებისთვის დამახასიათებელი არა მარტო დიდი ცოდნა ღვთისმეტყველებისა და ღვთისმეცნიერებისა, არამედ პოეტური აზროვნება და მეტყველებას, ჭერძმეტყველებასთან ერთად. მაგრამ რა საჭიროა ბევრის ლაპარაკი, ვეკითხება წმინდა იპოლიტე რომაელი. უწყლოდ ჩვენგან ხილულს არაფერს ძალუს არსებობა. წყალი იმდენად აუცილებელია, რომ მაშინ, როდესაც ყველა სტიქია საცხოვრისი ცისქვეშე ჩიაქვს, მან თავისი სამყოფელი ზესთან სათასა მიიღო, როგორც ფსალმში არის ნათქვამი დავით წინასწარმეტყველის მიერ. აქებდით უფალსაც სანით სათანი და წყალნი ზესკნელს სათანი. მარსადამე ზესკნელშია მოთავსებული წყალი. არსებობს ასეთი ძველი განზომილება ზესკნელი, ქვესკნელი, გარესკნელი, სხვათა შორის სულხან საბასაც აქ ეს აღწერილი და ამასობაში მისტიურად ჯვარი გამოისახება მთელ სამყაროში. რაც ერთგვარად წინასწარმეტყველება იყო, რომ ასეთად ქმნიდა სამყაროს, რომ მოვიდოდა ჩვენი ხსნა ჯვრიდან, რაც უფალმა აღასრულა ჯვრიანი გმირობით მას შამსაშინა. მაგრამ ვიდრე უფალი ჯვრითა და სისხლით გამობისყიდი და მან წინასწარ მოასწავა არაერთ გზის ესეც მინდა დავსინო წმინდა საეკლესიო საიდუმლოები. აი მაგალითად როდესაც გენესარეთის ტბის პირას უდაბნოში 5000-ზე მეტი გარდა დედებისა და ბავშვებისა დააკურა ტიპურითა და ორი თევზით, ანუ 5 და 2 ერთად 7-ია, ამით წინასწარ სიმბოლურად ალეგორიულად მოასწავა 7 საეკლესიო საიდუმლო, რომელსაც შესავალში ვილაპარაკე და რომელიც დასხა თავის წმინდა ეკლესიაში. ასევე როდესაც როგორც ვახსენეთ უკვე გვერდში უძგირეს და გარდამოხდა სისხლი და წყალი და სხვადასხვა. სხვათა შორის ეს სიმბოლო ალეგორიები მიმანიშნებელი ქრისტეს წინებებში ეკლესიის დაარსებისა და მიცი წესგანგებისა მოცემული არის ძველი აღთქმის სხვადასხვა წიგნებში და მათ შორის დიდსა და მცირე წინასწარმეტყველებში. მაგრამ მხოლოდ ამით ამბობს წმინდა იპოლიტე არ შემოიფარგლება წყლის მნიშვნელობა. იგი იმაშიცაა, რომ თავად შემოქმედი ყოველივესი ქრისტე გარდამოხდა ვითარცა წვიმა, ნათქვამია ოსე წინასწარმეტყველთან. შეცნობილი იქნა ვითარცა წყაროსთვალი, ამბობს იოანე ღვთისმეტყველი. განეფინა ვითარცა მდინარე, ნათქვამია იმავე იოანესთან და ნათელს იყო იორდანესა შინა.
რასაც ამოწმებენ 4 სახარებიდან 3 სინოპტიკოსი მახარებელი მათე, მარკოსი და ლუკა. რამე თუ იესო მოდის რა იოანესთან ნათელს იღებს მისგან იორდანესა შინა. მოდით ახლა ძალისაებრ ჩვენისა განმარტულ სახარების, წმინდა სახარების საკითხავი მათესაგან, რომელიც მიესადაგება სწორედ აწინდელ ნათლისღების დღესასწაულს. ვიდრე ქრისტე გამოჩნდებოდა, თქვენ იცით, რომ წინამორბედად უფალმა გამოუჩინა წარმოუდგარა იოანე, რომელიც ამის გამო წინამორბედად იწოდება. იმის გამოც რომ მან ნათელსა ქრისტეს ეწოდება ნათლისმცემელი და არის წინასწარმეტყველთა შორის უდიდესი. არსებობს წმინდა გადმოცემა, ეს წმინდა წერილში არ არის, ნათქვამი წმინდა გადმოცემა არსებობს პატერიკული ეგვიპტური პატერიკული მოთხრობა, რომელშიც გადმოცემულია თუ როგორ ესტუმრებოდა ხოლმე ნათლისმცემელი, უпростоროდ უფალი იესო ქრისტე ნათლისმცემელს ეგვიპტის იორდანეს ერთ-ერთ უდაბნოში. სადაც მომლოცველობისთვის ბერი ჩავიდა, გამოცხადება ჰქონდა იმ ბერს, რომ ამ ადგილას დარჩენილი იყო მონასტერი დაეარსებინა, თუმცა ეს ბერი ეგვიპტელი სინას წმინდა მთის მოსალოცად მიდიოდა და რამდენიმე გზის ეჩვენებოდა კაცი ვინმე სპეტაკად მოსვლიდა განაწყობდა საიმისოთ, რომ ამ ადგილას დარჩენილი იყო, მაგრამ ბერი უარობდა. აი მაშინ კი გამოეცხადა ნათლისმცემელი რა კიდევ ერთხელ აუწყარო მე ვარ იოანე ნათლისმცემელი და ამ გამოქვაბულში ჩემთან არაერთხელ მოსულა უფალი იესო ქრისტე და გვისაუბრია ზეციურ საგნებზე. ამის შემდგომ ბერი იყო რა მძიმე დაავადებული და გზას ვეღარ აგრძელებდა სინასკენ. ამ გამოცხადებისა და განმარტების შემდეგ მეხსეულად განიკურნა და გულისხმაკო, რომ ღვთისნება იყო აქ სავანე მამათა მონასტერი დაარსებული იყო, რაც აღესრულა კიდეც ღვთისმაგნით. ისე რომ ამით იმის მომინდოდა, რომ იოანე ნათლისმცემელი მანამდე ვიდრე ქრისტე გამოჩნდებოდა იორდანესთან, მანამდესაც იცნობდა მას და სხვათა შორის იგი უახლოესი ხორცელი თვალსაზრისით უახლოესი ნათესავები იყვნენ. მოდით ახლა მივყვეთ სახარების საკითხავს მათესაგან. მას მერე რაც იოანე ნათლისმცემელმა განამზადა ადამიანთა გულები ქრისტეს შესახვედრად სინანურის დიდი ქადაგებით, მოვიდა იესო გალილეაით იორდანეთ იოანესა ნათლისღებად მისგან. ხოლო იოანე აყენებდა მას და ეტყოდა, მე მიღს შენ მიერ ნათლისღებენ და შენ ჩემდა მოხვალა? რატომ ეუბნება ამას იოანე? როგორც უკვე დავამოწმეთ წმინდა გარდამოცემიდან, იგი ჯერ კიდევ სიჭაბუკიდან იცნობდა უფალი იესო ქრისტეს. მერმე უშუალოდ როდესაც უფალი მოეახლა იორდანეს უდაბნოში მდინარესთან, ესე იგი მიხედა იოანე ნათლისმცემელმა თავის მოწაფეებს და უთხრა ის რაც იხილა და ეს მამათა განმარტებით იხილეს მოწაფეებიდან ზოგიერთი მოციქულებიდან. კერძოდ რაც აღწერილია მახარებლებთან, მათესთან, მარკოსთან და ლუკასთან, მას შემდეგ რაც უფალი აღმოვიდა ციდან განიხილა და სულიწმინდა გარდამოვიდა, მაგრამ მანამდე რა მოხდა? ჯერ კიდევ მანამდე იოანე ნათლისმცემელმა ვიდრე ჩავიდოდა იორდანეში, იხილა რომ სულიწმინდა განისვენებდა მასზე და რა წარსვა იწინასწარმეტყველა ეჰა ტარიგი ღმრთისა, რომელმან აიღო სოდვები სოფლისანი. ეს არის წინასწარმეტყველება, როგორც აწმულზე ვინ არის გაამშრალნა მომავალი იესო ნაზარეველისათი და წინასწარმეტყველება მომავალზე რა მისით მოვიდა დედამიწაზე ჩვენი მესია. მას რა დაყენებს ნათლისღებისგან იოანე ნათლისმცემელი ქრისტეს, რადგანაც მან უწყის და სწამს და აღიარებს, იგი არის ჭეშმარიტი ღმერთი და აქედან გამომდინარე ღმერთს არ სჭირდება არანაირი ნათლისღება, რადგან თავად არის უფალი ღმერთი თანამამით და სულიწმინდო წყაროსთვალი ნათლისღებისა. მოდით მოვუსვინოთ, რა მიუღო ამაზე უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ. აცადიაც, რამე თუ ესრე ჩვენ და აღსრულებად ყოველი სიმართლე. რა შემდგომარეობდა ეს სიმართლე? რამდენადაც შენ უწყი, რომ მე ვარ ჭეშმარიტი და სრული ღმერთი და იმავ დროს ვარ ჭეშმარიტი და სრული კაცი, მივიღე რა ხორციელი ბუნება სულისაგან წმინდისა და მარიამ ქალწულის ქალწულებრივ თვეთაგან, როგორც მის პარაკლიშია ნათქვამი და არაერთ ლოცვაში, კერძოდ წმინდა და უბიცო სისხლთაგან ქალწულისა ყველაფერი მივიღე გარდა ცოდვისა, ჯერ არს მეც დავემორჩილო შენს ნათლისღება კაცობრივ და შთავიდე, მაგრამ შენ ხომ უწყი რომ შთავალ არანათლისღებად იორდანეში, არამედ რათა ნათელი მივანიჭო მას.
ამით უფალმა იესო ქრისტემ დააწესა შეცვალა რა გამბანა ძველი შულისა ქრისტიანული ემბაზი, ქრისტიანული ნათლისღება. მაგრამ იოანე ნათლისმცემელი ნათლავდა წყლითა სინანულად, ხოლო იესო ქრისტე, როგორც თავად ნათლისმცემელი წინასწარმეტყველებდა, მონათლავს წყლითა და სულითა და ცეცხლითა. ეს ერთი და იგივე, იმიტომ რომ სულიწმინდა ხშირად ცეცხლის სახებას ინავს, მაგრამ სულთმოფენობას, როცა დედაღვთისმშობელს მოციქულებს გარდამოეფინა სულიწმინდა ცეცხლის ენების სახით დაადგრა მათზე და რატომ სწორედ ცეცხლის სახეს იღებს ამ შემთხვევაში? ამით აჩვენებს სულიწმინდა ღმერთი, რომ სადაც გადავა მადლი და ნათელი მისი ყოველივეს დასწვავს ცოდვათა სახით. ანუ იგი არის ცოდვათაგან განწმენდელი და ცოდვებში გამომახურვებელი. ამის შემდგომ, როცა იესო ქრისტემ განუმარდა იოანეს, მაშინ მიუშვა მას. მეორეს დღე მიაქცია საგვარეულო ყურადღება, როგორი კადნიერება ქონია ნათლისმცემელს, რომ არ დაუშვა, შემდეგ დაუშვა. და ქრისტე დაემორჩილა. უფრო მეტიც მასწავლზე ნათქვამია, როცა 12 წლისა დააკარგეს იერუსალიმში, როცა მოსალოცად იყვნენ დღესასწაულზე მისი დედაი და იოსებ დამწინდველი და ეძებდნენ და ხრონინებდნენ ბევრსა და განიცდიდნენ, რომ მაცხოვარი ჩამორჩა მათ და ნახეს ტაძარში ყოფი. და მე ღვთისმშობელი ეუბნება, მე და მამა შენი ხრონინებთ და გეძიებთ. ქრისტემ პირველად შეუსურვა ხმამაღლა დედას, რომლის სრული მორჩილება ჰქონდა. განასად უნდა ვიყო თუ არა იქ, სადაც ჩემი ზეციური მამის სახლია. ესე იგი იოსებ დამწინდველი კი არ არის მამაი ჩემი, არამედ ზეციური მამა და ეს შენ უწყია. მაგრამ ღვთისმშობელი გარკვეულ დრო და ჟამამდე ფარავდა ისე როგორც იოსებ დამწინდველი, რომ სულისაგან წმინდისა იყო მიდგომილი ღვთისმშობელი მარიამი. სიბრძნე ის კი არ არის, ესაია განდეგილი ამბობს, რა სიტყვა იცოდე, როდის თქვა და როდის არ თქვა. და მე რა არის ნათქვამი მახარებელთან ამის შემდგომ 12 წლის იესო ქრისტე გაახვა თავის მშობლებს და მორჩილებდა მათ. ქრისტე მორჩილებდა ღმერთი ცისა და ქვეყნის შემოქმედი მართალ ადამიანს დამწინდველ იოსებსა და დედასა თვისსა. ამაში მდგომარეობს სიმართლე მისი განკაცებისა, გარდა ყველაფრისა. მაშინ მიუჩვა მას და ნათელი იესო და მეხსეულად აღმოვიდა წყლის ამისგან, აჰა, განეხმეს მას სანი და იხილა სული ღვთისაი გარდამომავალი, ვითარცა ტრედი მოვიდა და დაადგრა მასედა. ვიდრე სახარების ამ ფრაგმენტს განმარტავდეთ, მანამდე მინდა იგივე იმავე იპოლიტედან ამოგიკითხოთ ერთი ფრაგმენტი მისი ქადაგების არაჩვეულებრივი ჰომილიისა, რომელიც ნათლისღების ერთ-ერთ დღესასწაულზე წარმოთქვა. კერძოდ აქ წმინდა იპოლიტე იგონებს იმ წინასწარმეტყველებას, რომელიც გადმოცემული არის დავითის ფსალმუნებში. როდესაც უფალი ჩვენი იესო ქრისტე შევიდა იორდანეში, იორდანეს შეშინდა, უკან დაიხია და თითქოს გაიქცა მისგან შეშინებული. სხვათა შორის ეს მოხდა ჭეშმარიტად და ამის დასტურად და ნიშნასწავლად დღეინდელად დღემდის ნათლისღების დღესასწაულზე, როდესაც იერუსალიმის მართლმადიდებელი პატრიარქი ძველი სტილით აკურთხებს მდინარე იორდანეს, ხდება იგივე სასწაული, რომელიც რამოდენიმე წუთის განმავლობაში გრძელდება. მდინარე სრულიად გაუგებარი მიზეზების გამო იხევს უკანს და ჩერდება, წინ აღარ მოდის. სხვათა შორის, ეს არის ერთ-ერთი ღვთაებრივი არგუმენტი შესახებ იმისა, რომ მართლმადიდებელთა სტილი, ეგრეთ წოდებული ძველი სტილი, არის ჭეშმარიტი და ღვთისაგან კურთხეული. ამის გარდა არსებობს რამოდენიმე ასევე ღვთაებრივი არგუმენტი ამის დასტურად. კერძოდ, ფერიცვალებას მხოლოდ ძველი სტილით იცვრება, ანუ სვარნამით იფარება თაბორის მწვერვალი, სადაც ადგილი ჰქონდა უფლის ფერიცვალებას. ამას გარდა მოიგონეთ რა ხდება ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულის წინადღეს, დიდშაბათს ღვთაებრივი ცეცხლი გადმოდის და გადმოდის მხოლოდ მართლმადიდებელი იერუსალიმის პატრიარქის ხელში, ინთებარა მის ხელში სანთლები და ძველი სტილი. კათოლიკებმა, კოპტებმა, პროტესტანტებმა და ვინ არა 1000 გზის სადეს, რომ ახალი სტილით გადმოეყარა ცეცხლი, მაგრამ არაფერი მსგავსი არ მომხდარა. რისთვის დაობენ ადამიანები, სად არის ჭეშმარიტება მართლმადიდებლობაში, კათოლიკობაში, მაჰმადიანობაში, ბუდიზმში, კრიშნაიზმში თუ სხვა, აგერ უფალი ღმერთი ღვთაებრივ ნიშნასწავლებით მიმოწმებს, სად არის ჭეშმარიტება და სად არის ჭეშმარიტი ღმერთი და რომელი სტილია ჭეშმარიტი. მაგრამ ადამიანი
ამპარტავანია, ადამიანი ჯიუტია, საერთოდ ეშმაკი ხიბლისთვის ირჩევს ორი კატეგორიის ადამიანებს, ასე ვთქვათ, ან მეტისმეტად გულუბრყვილოს, ანუ ბრიყვს, ან მეტისმეტად ამპარტავანს, რომელიც დაბრმავებულია საკუთარი სიამოვნებით და ცხვირს იქით ვერაფერს ხედავს. მაშინ ესე იგი მოდით წავიკითხოთ წმინდა იპოლიტესთან, რა მოხდა, როდესაც უფალი შევიდა იორდანეში. წყლის სტიქიიდანაც არ იქნა დაფარული, ამბობს წმინდა იპოლიტე, რასაც უფალი თავისი კაცმოყარის შემწყნარებლობით აღასრულებდა და რას აღასრულებდა, როცა ჩადიოდა ჩვენი გამოსყიდვის საიდუმლოებას. რამე თუ ნათქვამია 76 ფსალმში, გიხილე შენ წყალთა ღმერთო, გიხილე შენ წყალთა და შეეშინა. და ამას ამბობს დავით წინასწარმეტყველი საუკუნეებით ადრე, ვიდრე ეს რეალურად მოხდება, მოვაუფალ და შევა იორდანეში. მას გიხილე შენ უფალო წყალთა და შეეშინა. იგი ცოტაც და გადმოვიდოდა კალაპოტიდან და გაიქცეოდა. ამიტომაც წინასწარმეტყველი ბევრად ადრეშვრეთდა რა ამას კითხულობს. რაია შენ და მდინარეს და ზღვაზე, რაია შენ და ზღვაო, რამე თუ ილუტოდე და შენ იორდანე, რამე თუ უკუნიქეთ მართლობა. აქ ლაპარაკია ორი წინასწარმეტყველება, ერთი ზღვაზე, თუ მიაქციეთ ყურადღება, მეორე მდინარეზე. მდინარეში მოიაზრება მდინარე იორდანე და ეს უკვე სხვა ფსალმუშიც ნახეთ 76-ში წინასწარმეტყველების სახით უფალი რა შევიდა იორდანეში უკუნიქცა და შეეშინა მდინარეს, რის ნიშნად დღემდის გრძელდება ეს სასწაული ყოველ ნათლისღების დღესასწაულზე მართლმადიდებლებთან. მეორე მხრივ რა სასწაულზეა ლაპარაკი, ზღვას რომ ახსენებს წინასწარმეტყველი. ეს არის სასწაული, რომელიც უფალმა მოახდინა გენესარეთის ზღვაზე, კაპერნაუმის ზღვაზე. ალბათ გახსოვს, როდესაც ჩვენ გახსენებული 5000-ზე მეტი დააპორა ხუთი თვითონ განმარტოვდა, ავიდა მთაზე მთელი ღამის განმავლობაში ლოცულობდა. შუა ღამისას ვიდრე განთიადი დადგებოდა საშინელი ზღვათაღელვა ატყდა ქარბორბალა დატრიალდა ამასობაში მოციქულებს უბრძანა ვიდრე ავიდოდა თავზე რომ დამსტარიდნენ ჩამსტარიდნენ ნავში და გადაეცურა ეს ზღვა და კაპერნაუმში მისულიყვნენ და მოციქულები დაინთქმებოდნენ როგორც სიტყვიან ხოლმე სიკვდილს ფალებში უყურებდნენ შეეშინდა შეძრწუნდნენ და სწორედ მაშინ როცა ის იყო უნდა გადაწყვეტილი იყო იმედი გადარჩენისა ზღვათაზე და გამოჩნდა მსგავსება ქრისტესი. და ესე იგი რა შეეშინდა უსტრო მათოვნას და გადასახაუფალ ნუგეშინი მე ვარ. ანუ ნუგეშინის სემამისა სიტყვა ნუგეში სხვათა შორის აქედან მოდის. და გახსოვს ცნობილი სასწაული, როდესაც ესე იგი პეტრემ თქვა თუ შეხარ მიბრძანე გარდამოვალ და ასეც მოხდა. ვიდრე თვალსაწიერში ყავდა პეტრე მოციქულს მაცხოვარი, არიზირებოდა და ქრისტესავით როგორც ხმელეთზე მიმოდიოდა ზღვაზე, მაგრამ როგორც კი ქარბორბალა დატრიალდა, გაძლიერდა, თვალი მოსვიდა ქრისტესა შეხედა, სტიქიონებს ადამიანურად შეეშინა, ანუ იკლო რწმენა იმათ ადამიანურმა შიშმა და დაემფექტება რა ბუნების კანონებს. და ჩაძირვა იწყო ზღვაში. ეს ხდება წამის ყოფებში, მაგრამ ხედავთ საყვარელი მოციქული, რომელიც განსაზღვრულია მოციქულთა თავად, იმაზე ადრე არ იხსნა უფალმა, ვიდრე არ შესთხოვა. შემეწიე მე, ესე იგი ჩვენს განსაცდელებში უნდა შესთხოვოთ უფალს, არ უნდა მივენებოთ მოწყენილობას, კაეშას, სევდას, უიმედობას და ესე შემდეგ. როგორც კი შესახა მეხსაშინა ნათქვამია, ანუ მეხსებულად მაშინ ხელი უყრა და აღმოიყვანა ნავში. რა მოხდა ნავში, როცა შემოვიდა? უბრძანა და შერისხა სტიქიონი და დაყუდნა ზღვაი. აი ეს იგულისხმება დავითის წინასწარმეტყველებაში. ზღვას რომ უბრძანა და დაყუდნა, დაწყნარდა, ხოლო მდინარე შეეშინდა, როცა შევიდა და უკუნიქცა. ეს წინასწარმეტყველება დავითისგან გადმოცემულია 113 ფსალმში. წყალი პასუხობენ, ესე იგი წინასწარმეტყველი ეკითხება ზღვას და მდინარეს. რაია შენ და ზღვაო რამე თუ ილუტოდე და შენ იორდანე რამე თუ უკუნიქეთ მართლობუნ, წყალი პასუხობენ ზღვას და მდინარეს. ჩვენ ყოველთა შემოქმედი ვიხილეთ მონისხალით და მე ვერ მივხვდით რა ამ საიდუმლო განგებულებას დავიძარით ადგილიდან შიშის გამო. გარდა მაგისა, ჩვენ წავიკითხეთ უკვე რომ უფალი, როდესაც აღმოვიდოდა იორდანიდან, ცანი და ცანი განეხვნეს და განეხვნეს და იხილეს სული წმინდა ერთ-ერთ მახარებელთან თუ არ ვცდები მარკოსთან წერია, ლუკასთან წერია, ხორციერებრივი სახით გარდა მოხდა.
არაზმანებით, არა ჩვენებით, არა გამოცხადებით, არამედ ხორცილებრივი საკით გარდა მოხდა. მაგრამ სხვა מחარებელი იგივე ლუკა მათისგან შედარებით აზუსტებს კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნიუანსს. ილოცვი და თვისათუფალი და მერმეღა განეღმესანი. ესე იგი, ამ სასწაულის წინაპირობა იყო ლოცვა. ისო როგორც ჩვენ ფერიცვალება ვახსენეთ შესავალში, ვიდრე ღვთიური დიდებით იხილავდნენ მოციქულებს, რომელსაც დამძიმებული იყვნენ ძილით, გადაღლილი ამდენი სიარულით, მისიონერული მოღვაწეობით და სხვა და გამოეღვიძათ სწორედ მაშინ, როცა ფერი იცვალა უფალმა, ანუ როგორც გრიგოლ პალამამოს, უფალმა კი არ იცვალა, გარედან კი არ მოადგა ეს დიდება და ნათელი, ის იყო წყაროსთვალი. მაგრამ რა არის უეჭველი პირობა ღვთიური დიდება რო გამოჩნდეს, ამბობს გრიგოლ პალმა, ეს დიდი ღვთისმეტყველი გვიანდელი შუა საუკუნეების ლოცვა და განმარტოება. უფალმა დატოვა მოციქულები, განშორდა ქვის სათხოვს ადგილზე ერთხელ, ესე იგი ერთგვარ მანძილზე განშორდა და მიეცა გულმხურვალე ლოცვას. თქვენ გახსოვთ, რასაც ილოცვიდა უფალი, აი ეს ორი პირობა, ლოცვა და განმარტოება ჩვენს წესად დაგვიდეს მამებმა. როდესაც სურს ღვთიურ დიდებას მივიახლოთ, ანუ როგორ გითხრათ, განვიხმარდებოდეთ ღვთის მადლით, ეს მადლი და ნათელი რომ გადმოვიდეს ჩვენზე და გამრავლდეს საჭირო არის ამაოებისაგან განმარტოება და ლოცვით ჩაღრმავება. ლოცვა, როგორც დავით ციცალოში, ვინმე მცეს მთელი ტრედისანი აღფრინდე და განმისვენო მაშინა წმინდა მამათა განმარტებით, ამ სულიერი მტრედის ორი მთა, რომელიც ადამიანი ამაოებას განშორდება, ამ სოფლისას და უახლოვდება, მიახლება უფალს, არის ერთი, ეს არის ჭეშმარიტი რწმენა, მეორე ლოცვა გულმხურვალე, რომლის გარეშე შეუძლებელია სიმძიმილს დაშორდეს ღვთისმოწყალისა და ამაოებას. თვითონ თაბორზე ასვლა ფერიცვალების წინ ამას მოასწავებს. ესე იგი სულიერი ამაღლება, განმარტოება და ლოცვა. აი ეს სამი პირობა უსწოროდ არა ორი, რაც ღვთიურ დიდებაში შეგვიყვანს. მაშინ ლოცვი და უფალი განეხვნეს სანი, რატომ არის ნათქვამი ვის განეხვნა? არა უფალს, თუმცა ბრალობით რიცხვია ნათქვამი. იოანეს და უფრო მეტად კი მის მოწაფეებს. ანუ მოწაფეებმაც იხილეს, რომ სულიწმინდა გარდამოვიდოდა და დაადგრა მას ხორცილებრივი სახიდან. ამასთან ხმა იყო ზეცით და თქვა, ეს არის ზეჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო. თითქმის სიტყვით იგივე ითქვა ზეციური მამის მიერ, რაც ითქვა თაბორის მთაზე. გახსოვთ ფერიცვალებას? ისმინეთ მაგისი, ეგი არის ზეჩემი სათნო ყოფილი. ან სხვაგან מחარებელთან რომელიმე სათნო. ძველ ქართულად სათნოება ნიშნავს ამ თნავს, ნიშნავს მომწონს, მიყვარს. მას შეგარის ჩემი საყვარელი ძე, რომელიც მომწონს მე. ესე იგი თუ არ შეასრულებ მისნებას, რასაც გიხადაგეთ სახარების სახით, სათნო არ იქნებით ჩემთვის. ჩვენი ნაუბარი რომ შევაჯამოთ, როგორც წყალში მოაწესრიგა უფალმა ქვეყნიერება, როგორც წყლიდან აღმოაცენა პირველი სიცოცხლე სამშვიდველი, ასევე კეთილინება უფალმა, რომ სწორედ წყლიდან მეორე ადამად წოდებულ უფალ იესო ქრისტეს პირველი ადამი აღმოეშობა, ხელახლა ეშვა, როგორც უკვე ვთქვით, წყლითა და სულითა, ანუ ცეცხლითა. წმინდა დიმიტრი როსტოველი ახლად ნათელღებულებს უწოდებს სულიერ არწივებს, რომელიც ღმერთმა იორდანის წყლიდან აღმოხორცნა, იმიტომ რომ როდესაც მოძღვარი ვთქვათ, აკურთხებს წყალს ნათლისღებისთვის ადამიანის მოსანათლად, თუ იკურთხება დიდი აიაზმის წესით ან მცირე აიაზმის წესით, მასში ერთგვარად მეორდება ის საიდუმლოება, რომელიც ჩვენმა უფალმა აღასრულა იორდანის წყლით. ანუ იორდანის წყლის მადლია, როგორც მცირე აიაზმით ნაკურ წყალს, ასევე დიდი აიაზმით, ასევე ნათლისღების წყლებსაც, რომლითაც ადამიანი ინათლება. მოკლედ რომ ვთქვათ, აი ეს არის ნამდვილი შინაარსი მაცხოვრის ნათლისღებისა, რომელსა მხოლოდ საშვენის დიდება, პატივი, სიტყვება და თაყვანისცემა თანა მამით და სული წმინდით აზდა მარადის და უგუნითი გულისამდე. ამენ. განეცხადე დღეს ყოველსა სოფელსა და ნათელი შენი უფალო აწ მოისახა ჩვენ ზედა, მეცნიერებით მცნობთა მათ შენთა და განცხადე ნათელო შეუხებელო.